მოგესალმებით, ზუსტად მაყურებლებო, როგორც ყოველთვის არის ხუთშაბათი, 31 მარტი და მორიგ გადაცემა პოლიტოლოგიური რაკურსი ეთერშია და მე დღეს მისი წამყვანი ვახტანგ მაისაია, პოლიტოლოგიის ჟურნალისტი გაუძღვები თქვენს ჩვენს გადაცემას. ჩვენ გადაცემის თემა ძალიან საინტერესო, აქტუალურია და მნიშვნელოვანია. დღეს ჩვენ განვიხილავთ ისეთ საკითხს, როგორც არის გლობალური ჯიჰადი და მისი გეოპოლიტიკური შედეგები. ამიტომ მე მოგვიწოდებთ, რომ იყოთ აქტიურები და აქტიურად ჩაგვერთოთ ჩვენს, ასე ვქოთ, დისკუსიებში, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან საინტერესო, ასე ვქოთ, მე ვიტყოდი, სტუმარი ყავს ამ დარგის, მე ვიტყოდი, უბადლო სპეციალისტი. და მე მინდა გითხრათ, რომ საქართველოში ცნობილი სპეციალისტი უსაფრთხოების საკითხებში და არა მარტო უსაფრთხო საკითხებში, ეს არის ბატონი ზალ კასრელაშვილი, რომელიც არის კავკასიის ხალხთა კონფედერაციის თავმჯდომარე, ასევე პოლიტოლოგი და ნუ მის რეგიონებზე უკვე მე მოგახსენეთ, ხო? ნუ კავკასიის და ახლოსავლეთის სპეციალისტი გეოპოლიტიკური და ასე უსაფრთხოების საკითხებში. და არა მარტო. და ამაში თქვენ თუმას დარწმუნდებით, თუ მანამდე უკვე დარწმუნებული არ ხართ. ბატონო, ხო, სანამ ჩვენ უშუალოდ დავიწყეთ ჩვენს, ასე ვქოთ, თემას შევეხებოდეთ, მინდა აღვნიშნო, რომ დღეს არ შემიძლია, რომ მე ბუნებრივად არ აღვნიშნო დღევანდელი დღე, რომელიც ხო პირველი რეფერენდუმი, რომელიც ჩატარდა საქართველოში, სადაც ქართულმა ხალხმა უთხრა უარი საბჭოთა კავშირს და მის, ასე ვქოთ, იმპერიის, ასე იმას აქვია, იმპერიას. ეს იყო 90 11 წლის 12 მარტი, თორცები 70%-ზე მეტმა უარი თქვა საბჭოთის ტერიტორიას დარჩენაზე და შემდგომში საქართველოს ყოფნაზე აი ამ მეგა ცენტრისტულ გაერთიანებაში, ეს ერთი და მეორე ერთი, რა თქმა უნდა, დღეს არის საქართველოს პირველი პრეზიდენტის ვეგამსახურების და დაბადების დღე. აი იმ პიროვნებისა, რომელმაც დიდი ისტორიული როლი შეიტანა ქვეყნის განვითარების საქმეში და თუნდაც მე მარტო მის ერთი, ასე ვქოთ, პასაჟს შევეხები, მის გეოპოლიტიკურ ინიციატივას, რომელიც იყო კავკასიური სახლის იდეა, რომელიც ხო პირველი, ასე ვქოთ, ინტეგრისტული, ასე ვქოთ, მოდელი, თუ როგორ უნდა განვითარებულიყო მთლიანი რეგიონი და როგორ უნდა ყოფილიყო აქ დამყარებული შტობა და სტაბილურობა. და რა ვიცი, ალბათ დღეს მართლაც ისტორიული დღე და ამ ისტორიული დღის ფონზე, ბატონო ზალ, მინდა თქვენ მოგმართოთ როგორც კავკასიის, მე ვიტყოდი, სპეციალისტ საკითხებში. ნუ 20 წუთით რომ შევეხოთ აი დღევანდელი, ასე ვქოთ, თემის რაობას, იმიტომ რომ ჩვენ ტელემაყურებლებს ალბათ ახალგაზრდა თავის წარმომადგენლებმა შეიძლება არც კი იციან, თუ რა დღეზეა საუბარი და თქვენ ახლა თუნდაც წარმოადგენთ კავკასიის ხალხთა კონფედერაციას, რომელიც ბუნებრივია აი ამ, ასე ვქოთ, აუცილებლად სამეთვით ეს ეროვნულ მოძრაობის ერთ-ერთი სათავეებში იდექით და დიდი მადლობა მოწვევისათვის, მობრძანებისათვის და ასე ვქოთ, თქვენ დღეს ხო ჩვენი სტუმარი. დავიწყოთ ალბათ კავკასიიდან და შემდგომში უკვე შევეხოთ. დიდი მადლობა მინდა გითხრათ მოწვევისათვის. თქვენთან ძალიან იოლია ურთიერთობა, იმიტომ რომ ესე რაღაც ძალიან შემაქე გამოწვევი რეგალიების გამოცხადების დროს და მე ვთვლი, რომ სამხედრო ექსპერტი და ისლამის და აღმოსავლეთის მცოდნე ჩემზე კარგად იცი ეს ყველაფერი და სასიამოვნოა ურთიერთობა ადამიანთან, რომელმაც იცის რა უნდა და რომელიც კითხვას აყალიბებს კონკრეტულად. ესე იგი 31 მარტი არის უმნიშვნელოვანესი დღე, დღე როცა უსისხლოდ ბრძოლის გარეშე ცივილიზებულად ყველასთვის, ასე ვთქვათ, გაკვირვების საგანი იყო მაშინ ეს, რომ უსისხლოდ 90-იან წლებში, მაშინ როდესაც საქართველოს ტერიტორიაზე რუსეთის საბჭოთა ბაზები იყო სამხედრო, საქართველოს მოსახლეობამ ორგანიზებულად, ცივილიზებულად მოახერხა ეთქვა საბჭოთა კავშირიდან გამოსვლის შესახებ რეფერენდუმზე, დიახ. და მართალია ამ რეფერენდუმის მერე დაიწყო, ასე ვთქვათ, აგრესიული რუსეთის ჯარით აღარ, მაგრამ ეს სპეცსამსახურები გადავიდნენ აქტიურობაზე და საქართველოს მოსახლეობაში მონახეს მოღალატეები, რა თქმა უნდა, მონახეს განაწყენებულები, მონახეს იდეური მოწინააღმდეგეებიც ყველა ერთად გააერთიანეს,
ბოლოს მისცეს სიარაღები ხელში და მინდა აღნიშნო, რომ ბატონ ზვიად გამსახურდიას გვერდშიც იყვნენ შეგზავნილები. Რუსეთ საბჭოთა კავშირის სპეცსამსახურების წარმომადგენლები, რომლებიც ესე იგი ოპოზიციის აგენტები და ხელისუფლებაში შემძრალი აგენტები, მათ მისია იყო, რომ მოლაპარაკება არ შემდგარიყო ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის. კი, გვაქვს ეს მომენტები. ხო, ბატონ ზალა, ეს უკვე ზარია, პირველი ზარია, ჩვენს ეთერში. კი, დისმენთ. ბატონო ვახტანგ, გესალმებით. ბატონო ზალ, ჩვენ არა ვართ გათამამებული თქვენი ხშირი გამოჩენით ტელევიზიაში. ჩვენ ამ ბოლო ხანებში ცოტა გავთამამდით. ძალიან გვიხარია ბატონ ვახტანგ მაისაიას გამოჩენა. ძალიან მიყვარს. და ძალიან ნანობ იმასო, აი ცუდი პერიოდი გვიდგას, არაფერ აღარ გვიხარია. თორემ ასეთი ადამიანები, როდესაც ციხეში მიდიოდნენ და ეს ჩვენ არ ვიცოდით, მთელი ხალხი ხონდა დამდგარიყო ფეხზე. არ ვარგა ქართველი ხალხი, არ ვარგა ქართველი ერი და სირცხული ქართველ ხალხს, რომ ვახტანგი რომ ციხეში შესაყვანი კაცი იყო. თან რა მუხლით, ქალბატონო, რა მუხლით? ასეთი ერთეულები არიან და მე არ ვიცი. ნატოსთან თანამშრომლობისთვის გილოცად პირველ რიგში ზვიადის დაბადების დღე. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. გაიხარეთ, გაიხარეთ. ხო, მე თქვენი ჯერ არ მესმის და ჯერ მე მინდა ძალიან მირეთორო ბახტანგა, ბატონ ბახტანგი. იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ეს ადამიანი. ისევ ნანობ რომ მე წამსვლელი ვარ ამ ქვეყნიდან მალე და ბატონი ბახტანგის მე დიდხანს არ მეკრება ეგ ეთეთ როიტყვიან. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ბატონო, უგულესი მადლობა. ასეთ თვითმფრინავებს. კითხვა ხო არა გაქვთ, ხო? მე მგონი აი პირველი ის გქოთ გაითიშა. ხო. ხო, ესე იგი, ჩვენ ვიყავით ძალიან ახალგაზრდები, როცა გქონდა ბედნიერება ბატონ მერაბთან და ბატონ ზვიადთან ერთად, ასე ვთქვა. ანუ შუათ მათ ისომდი და თან პირველი თანამებრძოლი იყავით. საქმე იმაში გახლავთ, რომ 98 წელში მერაბი რო განთავისუფლდა, 97-ში განთავისუფლდა, მაგრამ აქტიურობა დაიწყო 98-ში. 98-ში ეს თემა პირველად ამ თემამ პირველად წამოიწია და ეს კავკასიის ზოგადად კავკასიური ერთიანობის იდეამ და ისტორიული წარსული ამას აქვს ყველაფერს. მაგალითად, როდესაც ქაქუჩა ჩოლოყაშვილი 24 წელს აჯანყდა, უბრალოდ გასცეს ეს აჯანყება, ხო? სამხრეთ კავკასიაში რუსეთის იმპერიის წინააღმდეგ ჯარების სარდალი უნდა ყოფილიყო ქაქუცა ჩოლოყაშვილი და ჩრდილო კავკასიაში ყაზიმოლა გამზადებული იყო. გამზადებული იყო ეს ამის წინ კიდევ იყო ალექსანდრე ბატონიშვილის აჯანყება, რომელიც ჩრდილო კავკასიაში სარდალი იყო მთელი ჩრდილო კავკასიის და საქართველოს მოსახლეობა მინდა იცოდეს, მისი რამოდენიმე დაღესტნელი ნაიბი დაიჭირეს სარდალი. ეს მთავარ სარდალი იყო და როდესაც დაკითხვაზე არ შეურაცხყოფა არ მიაყენეს და არ სცემეს და დილექსში არ ჩააგდეს, რუსეთის იმპერიის მაშინდელმა სარდალმა დაკითხა თვითონ ნაიბები და უთხრა, რომ ესე იგი ოქრო ვერცხლით აგავსებთო, ოღონდ თქვენ არ გერჩითო, ის კაცი დაგვაჭერინეთო და ამათ პირდაპირ უთხრეს რა. ეს მე ბატიანე ესე აღწერს, რომ უმალ ცოლებსა და შვილებს გავყიდითო და ალექსანდრე ბატონიშვილს არ გავყიდითო, იმიტომ რომ კავკასიის მეფეო. ხა წესით კავკასიის მეფე იყო, იმიტომ რომ თუ კი როდის მე კავკასიას, რომელიმე მეფის დროშის ქვეშ უბრძოლია ერთად, ეს იყვნენ ქართველი მეფეები და ჩრდილო კავკასიელებს ჰქონდათ ესე იგი სამხედრო ვალდებულება. ანუ ის ჩრდილო კავკასიელები, რომლებიც ქართულ არმიაში ომობდნენ, მერე საქართველოში ბაჟის გარეშე ვაჭრობდნენ და ეს ხო იყო ცენტრი. ბაში ხო არც კრასნოდარის მხარე იყო და არც ბაზრობები არ იყო და ეს იყო საქარავნო გზა. და ბევრი რჩებოდა მერე ჩრდილო კავკასიელები, რომლებიც ომებში თავს გამოიჩენდნენ, აქ მიწებს აძლევდნენ და რჩებოდნენ და სისხლი ერთია და აღმოსავლეთ ჩრდილო კავკასიის სისხლებია იბერიული, დასავლეთ ჩრდილო კავკასიისა არის კოლხური და ეს ორი გენი განსაზღვრავს წმინდა სისხლიან კავკასიელობას და ქართულობას. აბორიგენი კავკასიელები არიან
ძირითადად ქართველური, ვაინახური, ადიღეური და დაღესტნური ხალხთა ჯგუფები. ეს არის აბორიგენი კავკასიური დანარჩენები ახლა. კი და ინგუში, მოდის ინთუშიდან. როგორ დაუშვათ იმერ საქართველოა, ხო? იქაური თუშები, ინთუში და ინგუში, მე როგორ ეს რა ქვია ხმარებაში, ასე დოკუმენტაციის იდენტიფიკაციაში. ხო და ეს რაზე მოვაყოლე ეს ყველაფერი? ამას წინ ეს წინაპირობები ჰქონდა საქართველოს, თუ მანამდე კიდე არ გავითვალისწინებთ, მაგალითად, როდესაც ალანებს ზურგიდან შემოუარა ვახტანგ გორგასალმა, გაატარეს სხვა ჩრდილო კავკასიელებმა. და ალანებთან პირისპირ მიუშვეს და მე მოხდა იმათი დეუკაციის და ამისი შერკინება ერთ-ერთზე. რამხელა რაინდული, ხო რა, რამხელა რაინდული იყო და ამას ესწრებოდნენ მთელი ჩრდილო კავკასიელი ბეგები და გვარისთავები. ისე კი არ მოხდა ეს რაღაცა ქუჩური რაზბორის დონეზე. სისხლი არ დავღვარო თუ ითქვა და მოდი ჩვენ შევებძოლოთ ერთმანეთსო და თუ წააგებო დაიხიე ჯარით და წადიო და თუ არაო და ხო. ესე იგი ეს ყველაფერი დაიწყო იქიდან, რომ ისა კოძოევი, რომელიც იყო პოლიტპატიმარი საბჭოთა კავშირის დროს და ინგუშეთის ეროვნული მოძრაობის ლიდერი. ეროვნული მოძრაობის ლიდერი გარდაიცვალა. მართლა? ის ბიჭები ხო დაუხოცეს. უი, ეს არ უცოდი. ერთი საველე მეთაური იყო ინგუშეთის ბატალიონისა, კი ხო და ეს რო გარდაიცვალა, მერე მეორე მხატვარმა ბიჭმა აიღო თოფი ხელში და ისიც წავიდა და ისა კოძოევი და მერაბი კოსტავა იჯდნენ ერთად. პოლიტპატიმრები იყვნენ და იქიდან გამოყოლილი ძმობა ჰქონდათ აქ და ზვანაფიცობის, ხო, ზვანაფიცობის ინსტიტუტი და სხვათა შორის პირველი სტიმული ჯოხარ დუდაევისთვის ეს იყო. ეს იყო, იმიტომ რომ ჯოხარ დუდაევი რო ჩრდილო კავკასიაში ჩავიდა, პირველ რიგში ის ადამიანები მოიკითხა, ვინც საბჭოთა კავშირის ასე ვთქვათ წინააღმდეგ დისიდენტები მოიკითხა და იდრისოვი ყავდათ მწერალი ჩეჩნებს, შესანიშნავი მწერალი, ფიზიკურად არ შეეძლო იმას აქტიურობა, რაღაც პრობლემები ჰქონდა თუ არ ვცდები წელთან დაკავშირებით და ხო და ესე იგი იმ წუთში მოყვა გამოხმაურება ამ ამბავს 88 წლიდან ეს ამბავი და ჩვენ ახალგაზრდები ვიყავით და პირველი კონცეფციას გავაკეთეთ. ეს იყო ტრადიციულ სპორტულ სახეობებში კავკასიის ჩემპიონატის ჩატარება. ინტერესო. კი. აქედა მოდიოდა ეს კავკასიური ერთიან კავკასიურ სახლის. ხო, ჩვენ მაშინ ის კი არ გვქონდა რომ რაღაც პოლიტიკური ერთობა და რაღაც ხელების გადაგრეხა და ერთობლივი ომები. ცხენოსნობაში, დოხში უნდა ჩატარებულიყო კავკასიის ჩემპიონატი, ყველა კავკასიის რესპუბლიკა რომ მიიღებდა მონაწილეობას, ტრადიციული სახეობაა დოღი, ჭიდაობაში უნდა ჩატარებულიყო კავკასიის ჩემპიონატი, ძალოსნობაში უნდა ჩატარებულიყო კავკასიის ჩემპიონატი და ზუსტად აღარ მახსოვს კიდე რაღაცა, ესა იხუმრეს კიდევაც მაშინ სულგანათლებულმა მერაბმა და კოძოევმა, რომ ერთს უნდოდა რომ ფეხბურთში და მეორეს უნდოდა ჭადრაკში. ხო და იმან უთხრა ფეხბურთიო მაშინ არისო და რას ამბობო ჭადრაკს ხო ყოველი მაშინ აულში თამაშობდნენო თუ რა იყო და ხო ამას მოყვა მე კულტურული ღონისძიებების პროექტი. მეორე პროექტი რა ჩვენ გავაკეთეთ, ეს იყო კულტურული ღონისძიებების პროექტი. ეს იყო ფოლკლორული ანსამბლების ფესტივალი ყოველ წელს. ქართველი მხატვრების, ქართველი პოეტების, ქართველი მწერლების, ქართველი კინემატოგრაფისტების, ქართველი კავკასიელების ყოველწლიური ფესტივალები უნდა ყოფილიყო. და ნუ რა თქმა უნდა, მე ამას ავტომატურად მოყვა სოციალური და საზოგადოებრივი აქტიურობა. ჩვენ კარგად მახსოვს ჩვენი პირველი ინიციატივა დასავლეთში ხალხი გააკვირვა კიდევაც და გაახარა კიდევაც. ჩვენ გამოვედით რომ საზოგადოებრივი აქტივობა კავკასიაში უნდა დაგვეწყო, გამოგვეცხადებინა კავკასია ერთიან ეკოლოგიურ სივრცედ. აა, კი, იყო ეგეთი ეს ინიციატივა. კი, ერთიან ეკოლოგიურ სივრცედ. აქ ნახვარ წამოვიდა თავის დროზე მე ეს ნობელი
წვანეთა მოძრაობა ხუდონ ხესთან არსებული ზურაბ ჟვანია პირველი მიტინგი რომ ბატონ ზურასაც ჰქონდა ეს თავი დოლარი კავკასიური ერთობის ხო აი ცი რაღაც პარალელურ რეჟიმში ვითარდებოდა იმიტომ რომ მე ზურაბი და მე გაგვაცნო ერთმანეთს ქალბატონმა ნაირამ გელაშვილმა ნაირასაც ჰქონდა ამაზე რაღაცა ქალო ნაირა ბოზო კავკასიური სახლის ხო მოსაზრებები ჰქონდა და ქალბატონმა ნაირამ ზურა გაგვაცნო და პირველი მიტინგი რო ჩაატარა ზურა ბათუმში. რა თქმა უნდა, მოწინააღმდეგეები ყავდა და ეროვნულ მოძრაობაში ზურას მაინდამაინც ეხა პატივს არ წერდნენ და ჩვევთხოვეთ რა ბატონზვიაც, რომ ორ მხრივ მომგებიანი იყო ეს მიტინგი. ერთი იყო პირველი, როგორც მწვანეთა მოძრაობა და დასავლეთისთვის ჩვენი ცივილიზებულობის სავიზიტო ბარათი იყო და მეორე კიდე ის იყო, რომ ესე იგი როგორიც არ უნდა იყოს ოპოზიცია, უნდა შევეგუოთ და ჩაატაროს მიტინგი და სხვათა შორის თქვა ბატონმა ზვიადმა, რომ ესე იგი არ არის პრობლემა, ჩაატარონო რა. მერე ну мере ახლა 9 თვე იყო და მერე ომი დაიწყო უბედურება და ზოგად კავკასიური ერთიანობას დაარტყეს პირდაპირ პირდაპირ ხო პირდაპირ დაარტყეს ზოგად კავკასიური ერთიანობას და როგორ გააკეთეს ესე იგი ჩვენი სავარაუდო პარტნიორები ჩრდილო კავკასიაში ჩამოიყვანეს და აფხაზეთს ჩვენ წინააღმდეგ გაომეს. ანუ ჩრდილო კავკასიელებს ზურგი მოუსპეს და ჩვენ კიდე ასე შურისძიების გზნობით განგვაწყვეს მათ გაჩერდა. აფხაზეთში ამა ყველაფერმა თავმოიყარა ისევ. აი ზარია ბატონო ზალ, გისმენთ? ქვენ ეს უზანდე. გამარჯობათ. მოგესალმებით, შემოთკილო ხალხო. მოგესალმებით. სასიამოვნოა თქვენი ხილვა. მადლობთ. ვაიცა არის მისა ეს საუბრო ვერაფერი. ისმის. სპარაზე ვის ა დასაგები. მოგესალმებით. სასიამოვნოა თქვენი ხილვა გენაცვალე. და გამარჯობა დღეს მეულოცავ ყველა ჭეშმარიტ ქართველს. აიხო. ყველა ჭეშმარიტ ქართველს ვისაც უხარია საქართველოს სიკეთე და ბედნიერება. ეს არის ვიარ გასახურდიას დაბადების დღე და პლუს 300 ეს არის რეფერენდუმის დღე და მე მინდა ეს რაღაც თქვა რომ აი იმ გალასახედი და რა ჩვენ 25 წელიწადზე საქართველოს გარანტირებული შედეგი ვიხილე აი მაშინ დავწუნდი მე მაგალითად იმაში თუ რამხელა მანქანას რამხელა ასე რომ ვთქვა ხროვას დაუპირისპირდა ბატონი ზვიარ გასახურდია მაშინ კიდე ვერ ავცნობიერებდი ამას და აი მე ნამდვილად ვეტყოდი ნამდვილ ჭეშმარიტ ქართველებს აი ნამდვილ ქართველებს რომ დადგენ იქ სადაც აუცილებლად უნდა დადგეს აი ხარ გაიხარეთ ნიმალოთ აი მეგონი ტელმაყურებელმა ძალიან ასე ვქოთ აიტაცეს ეს თემა ესეა უსისხლოდ ესე იგი აი მე კიდევ ჩემ ახალგაზრდა ვიყავ ჩემზე უფროსები ახლა ცოცხლები არიან ვინც მაშინ უზენაეს საბჭოში იყო ამერიკელების დელეგაცია რო ჩამოდიოდა და ევროპელების მაშინ ხო არ ჯეროდათ რომ საბჭოთა კავშირი ესე შეშვიდობიონად შეიძლება და გამოსულიყო და ბატონმა ზვიადმა ხო ესე წაიყვანა ზუსტად რა რომ იქ ჩხუბი არა იქ აყალმაყალი არა და ანუ იურიდიულად სწორად გააფორმა რომ საწინააღმდეგო არაფერი არ ქონა ანუ საბჭოთა კავშირის კონსტიტუციის ფარგლებში მოუგო თავის მოედანზე ხო და ეხლა აუცილებლად მინდა აღნიშნო რატო მოხდა ეს ესე იგი არნახული ერთობა ჰქონდა ქართველებს მაშინ და რატო მიზანი ჰქონდა გამოკვეთილი ყავდა ორი მორალური ლიდერი ზვიად მერაბ კოსტავა და ზვიად გამსახურდია და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია საქართველოს მოსახლეობა დაირაზმა და გაერთიანდა ამ იდეის გარშემო მიუხედავად იმისა რომ კომუნისტებმა მოუწეს ხმები მაშინ და კომუნისტების ოჯახის წევრებმა ხო გახსოვთ? დიახ, რა თქმა უნდა. ეს გამოსა 90 წელს უფრო მოგვიანებით ხომ და 20 ოქტომბრის არჩევნებში. აი ესიც ის ერთობამ პატივცემულო ტელემაყურებლებო. და პირველი რასაც დაარტყეს მერე საქართველოში ჩვენი ქვეყნის არაკეთილ მოსულნეებმა და სხვადასხვა ქვეყნის სპეცსამსახურებმა ეს იყო ერთობა. დღეს გადახედე საქართველოს და მაშინდელი ერთობა გავიხსენოთ. დღეს ყველას ყველა ეჯავრება, ლანძღავენ, ამცირებენ, მტრის დასანახად თავის მეზობელს და თავის თვისტომს და თავის სისხლს და ხორცს ამცირებს.
ესე იგი საკუთარი ქვეყნის ჭირზე და შიდა პრობლემებზე გადის და სხვა ქვეყანაში ჭორაობს და მე ხო ქილიკობს და უცხო ქვეყნის სპეცსამსახურების მიერ წაკეზებული მოდის და საკუთარ ხალხს თავზე აჯდება. ჯანდაბას ხელისუფლებაში რომ მოვიდნენ, ვინ უშლიდა? მოვლენ. ბატონო, თქვენ ხო დაკვირვებული ხართ ბატონო ვახტანგ, რა ხდება? მოვლენ. თავისთვის არასასურველ პიროვნებებს დაიჭერენ, ბიზნესებს წაართმევენ, მერე ჯერ ხაზინას ქურდავენ, ხაზინის ქურდები არიან, ჭამენ ჭამ, მერე მოსახლეობის ფულებს შეჭამენ და წავლენ, ჩაზურებიან ხრელებში და რამოდენიმე ხნის მერე კიდევ ამოძრებიან, კიდევ უნდათ ხელისუფლებაში მოსვლა, ახალი თემებით მოდიან, ესე იგი რომ უსმენა რა, ესე იგი ზოგი 4 ჯერ იყო უკვე ხელისუფლებაში, ზოგი მე-5-ით არის და რომ უსმენ ისეთ შთაბეჭდილება ხრჩება, რომ მერაბის და ზუიადის გარდა ესენი არიან, სხვა აღარავინ აღარ არის და სიმბოლოები დაიკარგა სამწუხაროდ. სამწუხაროდ სიმბოლოები დაიკარგა. ზოგად კავკასიური ერთიანობა ბევრ კიდევ ძალიან კარგ პროექტს მოიცავდა, ამაზე ჩვენ ლაპარაკი გვექნება, მაგალითად ხვაშურის კიდე მეორე გაგრძელებაც იყო, ეგვე ჩეჩნური ინიციატივა, რომელიც ხორჯახნოხამ წამოაყენა, კავკასიური ერთიანი ბაზრის იდეა. ხო და მაგას ვამბობ, ფულსაზდებდა მაგაში. ეგ სხვაშორის ამან იმოქმედა 99 წელს, როცა ეს იდეა ფაქტურად ციკა წამოჭრია 99 წლამდე. ამ იდეის ეგიდით ეკონომიკური პროექტები ხორციელდებოდა. იგივე ჩეჩენიაში შემოდიოდა ნავთობი, რომელიც მისი რელს ხდებოდა საქართველოში, ასე ვთქვათ თურქეთში, სომხეთში გადიოდა. შეიქმნა გარკვეულწილად ერთიანი კავკასიური თვალსაჩინო ბირჟა. შესაბამისად გარკვეულწილად იყო ერკონი, მაშინ იყო ჩაეყარა საფუძველი ერგენცის ბაზრობას, იგივე გალის ბაზრობას და შესაბამისად იგივე შეკავა სპირტი გადიოდა. ეგ მარტო აკრაც ვიცით და იქით ვლადიკავკაზის ბაზრობა, ჩერმენის ბაზრობა, რომელიც ჩრდილოეთსა და ინგუშეთს შორის იყო და პლიუს კიდევ რუსლანის და ლუდმილას ბაზრობები, ესე ქვია სტავროპოლის მხარეშია ორი ბაზრობა, ესე იგი დანარჩენ რუსეთთან არის მიბმული. და მაშინ რუსეთის, მაშინ ფედერალურ ხელისუფლებას ხათაშოს ბოდიშ ვიხდი გაწოდნებ ამ ბაზრობებზე იყიდებოდა ყველა ის პროდუქცია, რაც სამხრეთ კავკასიიდან მოდიოდა და მაშორის თურქეთიდანაც და იქ ქართველები და სამხრეთ კავკასიელები ყიდულობდნენ, რაც ჩრდილოეთიდან მოდიოდა. კი, რა თქმა უნდა, მეც გეტყვით, რუსეთის ფედერალური ცენტრი იზოლებული იყო აი ამ ინიციატივას დაყაბოლებოდა და პირიქით მაშინ 97 წელს მაშინ სახელმწიფო დუბამ მიგადაწყვეტა, რომ ინგუშეთს მიენიჭეს თავისუფალ ეკონომიკური ზონის სტატუსი, რომელიც გავრცელდა ფაქტურად ყაბარ-ბალკანზე, აუშენგი, იმის ავტორიტეტი მაქნა. და ჩეჩნეთი ისედაც უკვე გამოსული იყო ფედერალური ასე ხელშეკრულების ფორმატიდან და ახორციელებდა საკუთარაც თქო ეკონომიკურ ზონას. ჩეჩნეთი დღესაც დამოუკიდებელია. პრინციპში კი, გეთახოვით ეგრე. იმიტომ რომ ესე იგი ჯოხარ დუდაევის აქტით კი არ არის განთავისუფლებული. ჩეჩნეთმა დამოუკიდებლობა გამოაცხადა 1990 წლის ზავგაევის მთავრობის დროს დამოუკიდებლობით. 6 სექტემბერს. 90 წლის, თუ 19 წლის, 90. აა 90, აა უკვე. ხო და ჯოხარმა მე SSR-დან გამოსვლაზე აწია თემა. 19-6 სექტემბერს ჩეჩნეთმა გამოაცხადა დამოუკიდებლობა იჩკერიის პირველი რესპუბლიკის, ეს 98 წელს, ანუ გკჩპ-ს შემდეგ, როდესაც ფაქტიურად ხელისუფლების სათავეში მოვიდა ეროვნული გამათობის დროება. ეს დოკუმენტაცია 90 წელს მათ დააფიქსირეს ტავიანტი საერთო ყრილობაზე პარლამენტის. ა ჩეჩნე ზავგაევმა მაშინ ჩეჩნეთი მუშეთი ერთად მუშეთეთებოდია. კი, კი, ხო და ეხლა ეს რაზე მოვაყოლეთ ეს ყველაფერი. ეს მუშაობდა, ჩვენ გქონდა პროექტი ამის შესახებ ვაპირებ პრესაში, ესე იგი ჩვენ გვინდოდა ერთიანი კავკასიური ნავთობის კონცერნი გაგვეკეთებინა, აზერბაიჯანი, საქართველო და ჩეჩნეთი. თბილისში იქნებოდა სათაო ოფისი და პირობითად ვამბობ რა, ხო არსებობს მსოფლიო ბაზარზე ტერმინი რუსული ნავთობი და რუსული გაზი, ირანული ნავთობი და ყაზახი, იქნებოდა კავკასიური ნავთობი, კავკასიური ნავთობი და გაზი ზღვასთან ახლოს კაპიკებში, ესე იგი აზიის ქვეყნებს კონკურენციას ვერ გიწევდნენ, იმიტომ რომ შავი ზღვის პორტებამდე შენი მიდიოდა პირველად. კი, რა თქმა უნდა. ეს დიდი პროექტი იქნებოდა, მეგა პროექტი იქნებოდა. ძალიან დიდი პროექტი იყო. გარდა ამისა, პროექტი გქონდა კიდევ ავტობანი ბაქო-ფოთი.
რომელსაც შეუერთდებოდა მეორე ტიპის გზები სომხეთიდან და ჩრდილო კავკასიის რესპუბლიკებიდან. საერთოდ კავკასიური. ხო, კი. სერიოზული პროექტი იყო ასევე შავი ზღვის პორტებში უნდა ყოფილიყო ხორბლის დიდი ტერმინალი და ბამბის დიდი ტერმინალი. ესეთი ამაში ყველაფერში მონაწილეობას იღებდნენ აზერბაიჯანი და ჩეჩნეთი. ანუ თანამონაწილეები იდეის დონეზე კი არიყვნენ, მაგრამ დამფინანსების დამფინანსებლები იყვნენ, თანხაშებდნენ. ხა მაშინდელი ავტორიტეტი საქართველოსი. ხო, ხო, გახსოვთ ბატონო ვახტანგი, ესე იგი, ჯერ ერთი და მეორეც ერთი ამ გმირმა წინაპრებმა ისეთი გეოგრაფია დაგვიტოვეს, რომ და ყველაზე მნიშვნელოვან პროექტს გეტყვით, რომელიც დასავლეთშიც მოწონებული იყო და რომელზეც აი ესე იგი ჯოხარ დუდაევის ოცნება იყო. ნავთობსადენი გროზნო ბათუმის ფოთი. ფოთი, ო. ხო. და რკინიგზის სადგური, ეს რკინიგზა ჩეჩნეთიდან ვერ მოდიოდა, იოლად გამოდიოდა, ინგუშეთიდან კახეთის ხასს უერთდებოდა. აა, საინტერესო. ძალიან, ძალიან საინტერესო. ეს უბრალოდ ისეთი იმიტომ ყო, მაგრამ იმიტომაც იყო, რომ მე რუსეთმა იმდენი მოაკატა. მე შეშიდნენ, მე ბატონო ვახტანგ როგორ მოხდა იცით? რა თქმა უნდა, შავი პიარი აგორდა, რომ ეს იყო სამხედრო ეკონომიკური პოლიტიკური კავშირი. იყო პერიოდი, როცა არავინ არ იცოდა მსოფლიოში საბჭოთა კავშირის დაშლას რა შედეგი მოყვებოდა უარეს გეტყვით. არავინ არ იცოდა ჩინეთი რა გზას აირჩევდა და დასავლეთი შეშინდა ამ კავშირით. ეხა ორი მამალი კავკასიელი გაერთიანდა და ამ ორი მამალი კავკასიელის გარშემო მთელმა კავკასიამ მოძრაობა დაიწყო, ანუ ჟარგონს ვიხმარ, სარგებელი ნახა ამერთობიდან. ეკონომიკურს მე კიდე ერთ გამოყურადღებას იმ პერიოდში აფხაზეთის თემატიკა, მიუხედავად იმისა, აფხაზეთში პირველი კონფლიქტის გენეზისი იყო დაწყებული 89 წლის ივლისის მოვლენების პერიოდში, განსაკუთრებით იმ პერიოდს დაემთხვა, როდესაც აი თქვენ კავკასიური იდეის, ასე ვთქვათ, იდეა წამოვიდა წინაპლანზე, მაგრამ იმ პერიოდში, როდესაც ზვიად გამსახურდია იყო ხელსათავეში და ჯოხარ დუდაევი იჩკერიის რესპუბლიკის სათავეში და იკრებოდა ერთიანი, მე ვთქვი, კავკასიური კონფედერაციული, ასე ვთქვათ, მოდელი. იმ პერიოდში აფხაზეთის თემატიკამ ფაქტიურად ანუ ჩაცხრა, იმდან ჩაცხრა, რომ მერე წამოვიდა უკვე ცხინვალის საკითხი, რომელიც манипуляრებადი უფრო კარათი იყო საბჭოთა კავშირში, ჯერ საბჭოთა სამსახურებისა და ცხინვალის დაპირისპირება, ვიდრე აფხაზური, იმიტომ რომ მაშინდელმა ხეჩვენმა უზენაესმა საბჭომ და ზვიად გამსახურდიამ ისეთი შესთავაზა პირობები ურთიერთობის აფხაზებს, რომ ხელი მოაწერეს იმ წუთში დათანხმდა. არა, ნუ ახლა ერთიანი იყო აფხაზური, ქართული, ვაინახური და იბერიული ერთობის ისა იქნებოდა, იმიტომ რომ აფხაზები არა, მე ოფიციალურადაც. მაგრამ აქ ჩვენ მე მგონი ჩვენი დანაშაულიც იყო, იმიტომ რომ იმ პერიოდში ზვიად გამსახურებულებმა ძალიან ხისტი პოლიტიკა გაატარა, უნდა ვაღიაროთ ეთნიკური ოსების მიმართ. იმიტომ აი ეს პოლიტიკა, რომელიც მართლა არ შეესამებოდა ქართული მეტყოდი მენტალ ტრადიციების იმასაც, ამანაც გამოიწვია ესეთი გამოწვევი იყო კონფლიქტის გენერაციის, რომელიც კარად გამოიყენა სხვადასხვის საბჭოთა სამსახურებმა და მეორე უკვე რუსეთის ახალი უკვე გამოცხადებული სახელმწიფოს უკვე სპეცსამსახურებმა და უკვე ბურბულისის მეთაურობით უკვე საქართველოში შეძლეს სამხედრო გადატრიალების მოწყობა და ფინანსება და ზვიად გამსახურდიას დამხობა. მაშინ ის პერიოდიც არის უკვე, ისიც გავიხსენოთ, რომ როდესაც უზენაესმა საბჭომ იდეალური მერე აპარტაიდის კანონი რო ეძახეს, აფხაზები კმაყოფილები იყვნენ კანონში. აი მაგ იმას 26-28. კი. ეხლაც უკეთეს ვერ შესთავაზე. დღესაც კი დასავლეთ. დღესაც მოქონდეს ის კანონი სხვადასხვა. დასავლეთ. დევანდა დეპოქ დასპულიკის პარლამენტში მოქონდეს იგივე კანონი. კი. დღესაც რუსეთისში ლიბერალურად მოაზროვნე პოლიტიკოსები ვინც არიან, აღიარებენ, რომ ესეთიო პოსტსაბჭოურ სივრცეში ესეთი კანონი, ესეთი შეთავაზება, ასე ვთქვათ, ინტელექტუალური და მეგობრული და ადამიანური გარიგება, რომელიც ყველანაირი საერთაშორისო სამართლის ჩარჩოებს აკმაყოფილებდა, არ მომხდა, არ შემდგა. ხო, ეს საინტერესო მოდელი მომაც გადაწყდა პოლიტიკურად, ასე ვთქვათ, სისხლი არ დაღვრილა, ჩხუბი დამთავრდა, დააბალანსა, დავით არაბა დამთავრდა, ამას დაემატებოდა ბატონო ახთან კიდე ის პროექტები, რა პროექტებიც ერთობლივი იყო, ერთობლივი კავკასიური პროექტები იყო და ეხლა გამახსენდა კიდევ ხოჟახმეთუხაევზე, ხოჟახმეთუხაევის ფული მისცა ჯოხარამ თავის დროზე, რომ ეგ საქმენები გააკეთებინა. კიდე ჩვენი პროექტი იყო
თბილისში გაგვეკეთებინა კავკასიური საფონდოები. იყო ვიცე-პრემიერი. ვიცე-პრემიერი იყო. იშკერის თავრობის. მასხდობის. დიახ. თბილისში უნდა გაგვეკეთებინა ესე იგი საფონდო ბირჟა კავკასიის. აი მაგაზე, რომელიც და უნდა ყოფილიყო ბაზრის იდეის ფორმატში. კი. ესე იგი და უნდა გაგვეკეთებინა ბანკი. ბანკი, რომელიც მოემსახურებოდა ყველა ეთნიკურ კავკასიელს, იმიტომ რომ ტელემაყურებელმა ალბათ არ იცის, როდესაც საქართველოს დამოუკიდებლობა გამოცხადდა, საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა. მუხაჯირი ჩერქეზები შთამომავლები ჩამოვიდნენ, თურქეთიდან ჩამოვიდნენ ქურთები და ქართველები. ხო და ეხლანდელი საზომებით რო ვზომავთ, ხო, ესე იგი, იმდენი ინვესტიციების ჩადება უნდათ, ისეთი მსოფლიოში 11 მილიარდერი ცხოვრობს ეთნიკური კავკასიელი. 11 მილიარდელი. ხო და ესე იგი ეს ამბავი რომ მოხდა, ხო, ნუ ხა ბიზნესმენს ხო იცი სხვანაირი ყნოსვა და სხვანაირი ხედა აქ ხა. ორ ზღვას შორის ქვეყანა, რომელიც ევროპას და აზიას ერთმანეთს აკავშირებს, არის რეგიონში ოქრო, არის რეგიონში ნავთობი, არის გაზი, არის შიდა წყლები, არის მიწისქვეშა რესურსი, არის მიწისზედა რესურსი, აი რათან დამოუკიდებელი. ხო და მე აქედან მე აი ამ თქვენ რო ახსენეთ კონფედერაციული პირობები, მაშინ ამ თემაზე ლაპარაკი არისო, მაშინ იყო ლაპარაკობდით ევროკავშირის კავკასიური ვარიანტი. და მე რუსებმა შექმნეს მთელ ხალხთა კონფედერაცია ამის ალტერნატივად, რომ შეეზიზღებინათ ყველასთვის, რა თქმა უნდა. გამოუვიდათ სამწუხაროდ. გამოუვიდათ სამწუხაროდ. ვისი ხელით გამოუვიდათ? მოღალატე ქართველების და მოღალატე კავკასიელების ხელით გამოუვიდათ. მე ჩვენ იმას კი არ ვამბობთ, რომ შეუცდომელი იყო. ახლა ჩვენ მაგრამ პოლიტიკური საკითხები არ ქონდა. ლოგიკურად გავყვეთ ახლა მოვლენებს და შევხედოთ პრაქტიკული თვალით. ზვიად გამსახურდია რომ დაამხეს. იმათ უკეთესი მთავრობა შექმნეს მერე? უკეთესები მოვიდნენ ხელისუფლებაში, ზვიად გამსახურდია მთავრობის მერე? ედუარდ შევარდანაძე მათ სცადა კავკასიური ერთიანობის იდეის წამოწევა. გახსოვთ მშვიდობა კავკასიის ინიციატივა. სპეციალურად მასხადოვიც კი მოითხო, მოიწვია. ხო, როცა მოძღვა და სხვაშორის 93-94 წელს ივლისში ყველა აბსოლუტურად შუაკავკასიელი სუბიექტის ხელმძღვანელი ვესწრებოდნენ ამ ხელმძღვანელს შეხვედრას კისლოვოდსკის სამიც, მათ შორის მაშინდელი პრეზიდენტი იჩკერიის მასხადოვი, ასლან მასხადოვი და მათ ხელი მოაწერა დეკლარაციას. მაშინ იყო იქ დაუშვათ ალიევი, უფროსი და ასევე ტერპეტროსიანი, სომხეთის პრეზიდენტი. ალბათ და მათ მოაწერეს ეს უკვე მართლაც ტერპეტროსიანი პროდასავლური იყო და იმით. ხო, ანუ მოაწერეს და მერე საუბარი ექვს პრინციპზე უნდა დაფუძნებულიყო ეს მთლიანი მოდელი, უსაფრთხოების მოდელი. უსაფრთხოების მოდელი. მერე საუბარი წავიდა კულისებში და ედუარდ შევარდნაძე ჩვენ როგორც ინფორმაცია მოგცეს მერე ჩვენმა აზერბაიჯანელმა და ჩეჩენმა მეგობრებმა შევარდნაძემ შეესთამაზა მთელი კავკასია თავიდანო ძალიან გაგვიჭირდებაო და მოდი საქართველოს ჩეჩნეთი აზერბაიჯანი გავაკეთოთ. იგივე გზას დაადგა რასაც ზუსტად გამსახურდია. რასაც ზუსტად გამსახურდია. ანუ ფაქტიურად მანაც გააგრძელა ეს პოლიტიკური ვექტორი. მას უნდა ეთქვა რომ ამ საკითხში ისინი მართლები იყვნენ. რატო ვამბობ ამას? ედუარდ შევარდნაძემ ეს რო გამოაცხადა, ასე ვთქვათ, თავის საქმიანობის ეს მიმართულება უნდობლობა გამოუცხადეს. ძალიან ბევრმა ასე ვთქვათ საქართველოსში და ძალიან ბევრმა ჩრდილოკავკასიაში აღარ დაუჯერეს. ხო, მესმის, იმიტომ რომ აფხაზეთის ტრაგედია და ომი იყო, ასე ვთქვათ, პოლიტიკური კონფლიქტი იყო ძალიან ახალი ის რა ქვეჭრილობა. თორე იდეა სწორი იყო, ზვიგავია უკაცავას ედუარდ შევარდნაძესთან უკავშირდებოდა ახლა პასუხისმგებლობა ამ შემთხვევაში 92 წლის აგვისტოს პერიოდში რა მოხდა იმ დროს სახელმწიფოს მეთაური იყო ედუარდ შევარდნაძე. პასუხისმგებლობა. პასუხისმგებლობა, როგორც ახლა შეიძლება ცხინვალში რეგიონში შეიძლება პასუხისმგებლობის ელემენტი ზუსტად გამსახურდიას გადმოვიდეს, მაგრამ ფლას ამ შემთხვევაში მაშინ სხვა იყო, იმიტომ რომ მაშინ იყო ორი იმპერია, საბჭოთა იმპერია შეკეთებული, რომელიც კუცი იქნებოდა და ამ შემთხვევაში ელცინის ასე ვქოთ სუვერენული, ასე ვქოთ, მეტყოდი სახელმწიფო, რომელსაც იმპერიოშის გაფუჭებული ქონდა ურთიერთობა ზვიად გამსახურდიას, იმიტომ რომ ზვიად გამსახურდიამ წამოაყენა ერთობა, ჩეჩნურ-ქართული ერთობა და ეს ეწინააღმდეგა რუსეთის ახალი შემდგარი სახელმწიფოს ინტერესებსაც. ბუნებრივია, აქ სამწუხაროდ ცენტრსა და ახალ ჩამოყალიბებულ რუსეთის სუვერენულ სახელმწიფოს შორის უკვე მოხდა ერთგვარი გარიგება. კი.
სწორედ რომელიც მართული იყო სწორედ ზვიად გამსახურდიასა და საქართველოსა ჩეჩნეთის სიჩქარის წინააღმდეგ. რამაც ლოგიკური შედეგი მიგვიყვანა სამხო გადატრელება. ხო ეს მინდა რომ პოლიტოლოგიურად ავხსნათ ეს ამისი გარკვეულწილად ანალიზი გავკვე მივცე და გარკვეულ დასკვნას გამოვიტანოთ ხო? იმიტომ რომ ამაზე სამწუხაროდ ამ რა კურსით, აი დღევანდელი ჩვენ გადაცემას ქვია პოლიტოლოგიური რა კურსი არ ხდება ასე ვთქვათ ამ კურსით წარმოჩენა. ამ ისტორიულ კონტექსტში. და თქვენ უშუალოდ ამის როგორც მომსწრები უნებრივია და იმ თვითმყოფელი უნებრივია აქ ამ საქმეში ჩართული იყო ბატონო ვახტანგ ყაზახეთში. ყაზახეთი ხო? ყაზახეთში ძალიან ბევრია ვაინახები. ხო, ვაინახები კი ეგეთ დიასპორა. ხორბალი იყო იმათ ხელში და ეს ინიციატივა ხორბლის ტერმინალებისა და მაგათი იყო და იქ ის არის რა ქვია პარლამენტში ფრაქცია აქვთ. სათვისტო მოყავთ და საკმაოდ სოლიდურ და საკმაოდ ავტორიტეტულ, ასე ვთქვათ, ძალას წარმოადგენენ, ხო, რა თქმა უნდა. ხო და ეხლა თუ ესე შეიძლება რომ მივაბათ, მივხედავთ იმისა, რომ ამდენი იარაღი ტრიალებდა მაშინ კავკასიაში. დიო. ტერორიზმი არ იყო მაშინ. კი, მაშინ გეთახოთ აბსოლუტურად. ტერორი, რასაც ქვია, ტერორი კლასიკური არ იყო რა, ტერორიზმი რასაც ქვია. აი ამ საკითხს ტერორიზმა კავკასია ალბათ ჯობია დავუბრუნოთ მეორე ნახევარში და ახლა ჩვენ უნდა გავიდეთ სარეკლამო ჭრაზე. მე ისევ გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში, შეგახსენებთ რომ ეთერშია გადაცემა პოლიტოლოგიური კურსი, მის სამყარო პოლიტოლოგი ჟურნალის ვახტამაისაი და დღეს ჩვენი სტუმარია, განსაკუთრებული სტუმარი მე მინდა თქვა, ბატონ სალკასლეიშვილი, რომელიც არის კავკასიელ ხალხთა კონფედერაციის პრეზიდენტი, თავმჯდომარე და სომელი პოლიტოლოგი, რომელმაც აი ჩვენ რაც ისა ვარ პირველ ნაწილში კავკასიის ასე ვთქვათ გეოპოლიტიკურ პროცესებს და იმ პროექტებს, რომლებიც უნდა განხორციელებული იყოს რომ არა ასე ვთქვათ რუსეთის მსაკრული ხერხები და გეგმები, რომელმაც ბუნებრივია თავისი როლი ითამაშა კავკასიაში მისი ჰეგემონობის გაზდის კუთხით. ეხლა მინდა ჩვენ დღევანდელ ასე ვთქვათ თემას და ასე ვთქვათ შევეხოთ ბატონ ზალ. ბატონ ზალ, მე ასე ვთქვათ დღეს შემთხვევით არ მომწევი ხართ თქვენ ჩემ გადაცემაში, იმიტომ რომ როგორც ცნობილია თქვენ გააკეთეთ რამდენიმე ხნის უკან, დაახლოებით 2-3 წელს უკან, მე კარაც მახსოვს ერთ-ერთ სატელევიზიო გადაცემაში, რომელსაც ჩვენ ერთად ვიყავით ეთერში, მაგრამ თქვენ ამბობდით რომ სწორედ დაახლოებით მარტის თვის ბოლოს სიტუაცია გართულდებოდა მთლიან კავკასიის რეგიონში. ანუ ისლამური სახალიფოს, ანუ დაიშის დარტყმის ობიექტი გახდებოდა კავკასიის რეგიონი. აი, დადგა მარტი, ნუ ბრუსელის სკოტ ტერაქტებისა და თურქეთის, ხო, აპრილის თქვი, თურქეთისა და ასე ვთქვათ იგივე ბრუსელის ბრებელგიის ტერაქტების მერე, რომელსაც ყველა მოველოდა რომ სიტუაცია გართულდებოდა ესე ევროპის მიმართულებითა და შესაბამისად მოვდა. აი გუშინ მოხდა სამი უმსხვილესი ტერაქტი, რომელიც ფაქტიურად თავის მასშტაბით წარმოადგენს არანაკლებ დიდი მასშტაბისა, ვიდრე ეს იყო ბრუსელის ტერაქტი, ხო? საუბარი როცა დაღესტნის ცენტრალურ, ასე ვთქვათ, ცენტრში, მაღაშკალის ცენტრში, უიტაშის აეროპორტთან მოხდა ორი უმსხვილესი ასე ვთქვათ, რომელსაც გერეულ აკონტროლებს. ხო, ნუ დაგეგმეთ, ამით უნდა დაიღუპა 10 სამხედრო მოსამსახურე, დაჭრილია 30-ზე მეტი. ასევე განხორციელდა მესამე შეტევა, შაჰიდური შეტევა ერთ-ერთ ბლოკპოსტზე, რომელიც მდებარეობდა მახაჩკალის მიმდებარე ტერიტორიაზე და კიდე მეოთხე ტერაქტი, რომელიც ასევე მოხდა მახაჩკალის ცენტრში, ხო? ფაქტიურად მოხდა პირდაპირ დარტყმა უკვე გაიხსნა, როგორც იტყვიან, უკვე ფრონტი კავკასიის მიმართულებით. და ოფიციალურად უკვე გამოვიდა ვიდეო რგოლი, სადაც ისლამური სახალიფოს ხელმძღვანელობა დაიშმა, აიღო ასე ვთქვათ პასუხისმგებლობა და განაცხადა, რომ ეს ხოლმე არის ეგორი ყვავილები, ანუ შესაბამისად კიდევ გაიშლება ფრონტი უკვე კავკასიის მიმართულებით. ასევე თქვენ ბრძანეთ იმ დროს, იმ პერიოდში, რომ სიტუაცია აშლილობა დაიწყებოდა, აღრევა დაიწყებოდა ცენტრალურ აზიაში. ნახოთ სიტუაცია. პაკისტანში განხორციელდა საკმაოდ მძლავრი ტერაქტი, რომელმაც იწყება 12 მშვიდე მოსახლის სიცოცხლე და თუ უშუალოდ ავღანეთში ფაქტიურად ბაგრამის სამხედრო ბაზას შეუტიეს ტალიბებმა, მათ შეიძლება ამერიკული თვითმფრინავის ჩამოგდება და შესაბამისად ასევე ქაბულში მათ დაიწყეს იგივე სამთავრობო ასე ვთქვათ მეტყოდი ძალებზე შეტევა და მათ ფაქტიურად ლამის აიღეს ქვეყნის პარლამენტი. ერაყში ტერაქტი იყო. ხო, ერაყში კი ასევე ერაყში ქართულ სიტუაცია, მაგრამ აი ეს სამკუთხედი. ახონსავლეთი, ცენტრალური აზია და კავკასია. ანუ ის გეოპოლიტიკური, გეოსტრატეგიული სამკუთხედი, სადაც თქვენ
უკვე ერთი წუთი ივარაუდეთ და გაგაცეთ პროგნოზი, რომ სწორედ ამ პერიოდში, ანუ თქვენ ფაქტიურად სწორ, არ ვიცი ხოლმე როგორ არის, ზუსტი პროგნოზი გააკეთეთ, რა სივრცეში და რა დროის ერთეულში მოხდებოდა სიტუაციის განვითარება. მაგ პროგნოზებს ბევრი საყვედური მივიღეთ. დიდი მადლობა. თქო, აი, როგორც ამ შემთხვევაში თქვენი ანალიზი და თქვენი ხედვა, როგორ წარმართება სიტუაცია ახალ პერიოდში, მითუმეტეს გამოცხადებია გლობალური ჯიჰადი და როგორი გეოპოლიტიკური შედეგამდე შეიძლება მივიდეს. და რა თქმა უნდა, აქ საქართველოს ფაქტორი. ესე იგი, ის რა დაღესტანში ხდება, ხელწერა დაღესტნელი მეუბრების. ვაინახ ჩეჩნეთის და ჩეჩენ-ინგუში მებრძოლები სხვა სტილით ბრძოლობენ. ისინი ფრონტალურ შეტევებს ამჯობინებენ, არა აქვს მნიშვნელობა დღე ხდება თუ ღამე ხდება. გროზნოში ბოლოს რო გამოვიდნენ და პირდაპირ შეუტიეს, ხო? გროზნოში და იმაში მანამდე კიდე ნალჩიქში. ხო და დაღესტნელები არა ჯიჰადის დროშის ქვეშ, არამედ ანტირუსული პარტიზანული მოძრაობის დროსაც მაგ სტილით ომობენ, მიზნად ირჩევენ მაღალჩინოსნებს. კონკრეტულ მაღალჩინოსნებს, მაგალითად პრორუსული ორიენტაციის რომელიმე დაღესტნელ მაღალჩინოსანს და ჩვენ ვიცით მაგალითები, რომ სახლთან შეასო მინისტრიცკი მოკლეს თუ ასე გასულწოს და დაუშვათ ფედერალური ჯარების სარდლები ან სპეცსამსახურების ხელმძღვანელები. როგორც ჩანს, კოლონა რომელიც ტრასაზე ააფეთქეს ვიღაც ხო შეიძლება ნოვოროსისკენ მაღალჩინოსანი გადაადგილდებოდა. კი, როტაცია ხდებოდა, როტაცია ხდებოდა, მაღალჩინოსანი გადაადგილდებოდა კონკრეტულად ასევე აეროპორტში, ჩვენთვის გასაოცარია, ესე იგი ხო წარმოგიდგენიათ ჩრდილო კავკასიაში აეროპორტები და სამხედრო ანუ მახაჩკენა თუ რაღაც რამდენიმე 5 კილომეტრია აი თქვენ სამხედრო მნიშვნელობის სტრატეგიული ავტო ბანები ტრასები როგორ კონტროლდება და ნუ მოახერხეს როგორც ჩანს საქმე იმაზე უფრო ცუდად არის ვიდრე ვინმეს გგონია. აი მაგაზე მიდოდა თქო საქმე იმაში გახლავთ რომ ესე იგი თურქეთის ტერაქტების გაშუქებით ცდილობს რუსეთის პოლიტიკური ხელმძღვანელობა რომ გადაფაროს ჩრდილოკავკასიაში მიმდინარე პროცესები. აბსოლუტურად რუსული არქები საერთოდ ასე ვთქვათ სამართლის შეჩუმეს. ხო. იძახიან რომ ცოტანი არიან, იძახიან რომ რამოდენიმე ათეულია, იძახიან რომ სულ ესე იგი მაქსიმალურ კონტროლის ქვეშ არის. ჩვენ პირდაპირ უკავშირებთ კადიროვის გადაყენება რო უნდოდა და არ გადააყენეს კადიროვი. ეს ეგეც საინტერესო ფაქტია. კადიროვის გადაყენება რო უნდოდა და პუტინს და არ გადააყენა კადიროვი და ნოემბრამდე გადაიტანა ამბავი, ჩვენ ვხსნით ორი მიზეზი. დიო, დიო. პირველი მიზეზი არის ის, რომ ჩრდილოკავკასიაში ტერაქტები გაქ ეხლა მაისიდან კიდევ ფოთოლი რო გამოვა, კიდევ უფრო გააქტიურდება პარტიზანული მოძრაობა და მეორე ნოემბრამდე, ანუ დაზამთრებამდე უნდა რო იყავდეს. როგორც როგორც მოელიან საკმაოდ სერიოზულ შეტევებს და სჭირდება ახლა კადიროვი ყველანაირად გასურილია, ყველანაირად სისხლშია და ახლა რო ახალი მოიყვანონ და ის მერე ისევ სისხლში გაისვაროს, ეგ არ უნდათ, როგორც ჩანს, უნდათ ახლა პოლიტიკური ფიგურა, რომელიც კადიროვის მიერ გამწარებულ ხალხს ჩრდილოკავკასიაში მოეფერება და ესე იგი თავისი ავტორიტეტით და პატივისცემით ესე იგი დააფიქრებს, რომ გამიჯნონ პარტიზანებს ამ დაეხმარნენ. კრემს ყავდა შერჩეული გაცილებ უფრო რთული პიროვნება, რომელიც გაცილები თავისი ასე იგი კადიროვსაც კი უმცროსაც კი ვთქვათ წინ უსწრებდა ადამ დელიმხანოვი. კი. ცნობილი ესე ვთქვათ სანავთობო პოლკის მეთაური, რომლის ასე ვთქვათ მე ვიტყოდი სადისტური მიდრეკილებები საკმაოდ ცნობილია, ხო? ცნობილია. აქედან გამომდინარე, ესეც საინტერესო მომენტია, მაგრამ ჩვენს მიმართაც არ არის. ხო, ну ჩვენს მე განსაკუთრებით ბუნებრივია. ნაკლებად იმაში. და მეორე მიზეზი, რის გამოც ჩვენ ვფიქრობთ, რომ კადიროვი დატოვეს, ეს არის მოახლოებული ოქტომბრის არჩევნები საქართველოში. ეგ საინტერესო ის არა, ქვია. ჩვენ ესე ვფიქრობთ, რომ დიო, დიო. საქართველოში არიან პოლიტიკური ძალები,
რომლებიც ჩვენ არ ვიცით ვინ არის, მაგრამ ჩვენ ესე ვფიქრობთ, რომ საქართველოსში არიან პოლიტიკური ძალები, რომლებიც ფინანსდებოდნენ კადიროვის სახელით, ან კადიროვის ხელით. სინამდვილეში უფრო გერეუს ასე ვთქვათ, მაგრამ თუ დაუშვათ სახე უნდა გამოჩდეს და თუ ვინმეს უნდა დაბრალდეს, კადიროვი უნდა იყოს ეს ადამიანი და კადიროვს უნდა დაბრალდეს. და მისი გამონათქვამი საქართველოს მიმართ ასევე რა თქმა უნდა. ეს არის ჟანდარმი ახლა კავკასიაში. საუბედუროდ იყო დრო, როდესაც ესე იგი ქართველი გენერლები ასრულებდნენ კავკასიაში იმპერიის ჟანდარმების როლს. საუბედუროდ ახლა სახელებს და გვარებს არ ჩამოვთვლით, ის ვიცით ეს ყველა. ახლა იგივე როლს ასრულებს, ანუ ცენტრმა გადაინაცვლა გროზნოს რა, რამოდენიმე ასეული კილომეტრით აიწია, თორე მისია და ფუნქცია იგივე აქვს. მარტო თავის ხალხს და ჩრდილო კავკასიელებს კი არ არჩის. საჭიროების შემთხვევაში ინგუშეთშიც ერევა, დაღესტანშიც და მე თქვენ გახსოვთ ხო დაღესტნელები რო გამოუცვიდნენ მაგის პესტას დაღესტანში, რომ ჩხუბი მოხდა და ნუ ესე იგი სროლამდე მივიდა, დაჭრილებიც იყვნენ და დაღესტნელებმა არ შეუშვეს კადიროვის ხალხი დაღესტანში. და თქვენ ახლა ხო წარმოგიდგენიათ რუსეთის არა მარტო თუ ჩეჩნეშიც ცნობილი ჩხუბი გახსოვთ? კი, კი. როდესაც სამხრეთ ნაწილის იმას აფია რუსეთის გერეოს პეზანჟონ რაზმის წევრებს თავს დაესხნენ და ცნობილი ჩხუბი, რომლის ფორმალური საფუძველი გახდა იმის საბაბი, რომ დაეყენებინა კადიროვს საკუთარი თავი გადაყენებისაკენ. ანუ ყოველ შემთხვევაში ესე უბიძგეს, ხო? ანუ ფორმალურად მომეტი იყო, პრო ესეთი სერიოზული ჩხუბია, სერიოზული მასობრივი ასე ვქვათ ჩხუბის იმაზე, ასე ვქვათ ფაქტს არ ქონია ადგილი მთელი აუცი ბოლო პოსტსაბჭოთა პერიოდში, ხო? ეს ასე ვქვათ მნიშვნელოვანი მომენტი იყო და მეორე ესეთი კიდე კადიროვს წყალი შეეყენა, როდესაც მისი ასე ვქვათ უშუალო ხელქვეითების გამოვლენა მოხდა ცნობილი რუსი პოლიტიკური მოღვაწის ოპოზიციონერის ბორის დემცოვის ყოლობის საქმეში. და პირდაპირ მიდიოდა კვალი უშუალო კადიროვისაკენ. ეხლა ეგ არის მთავარი მიზეზი მაგის მოშორების, იმიტომ რომ არა მარტო დასავლეთში, არამედ რუსეთშიც უკვე ეს და ამერიკის ამდაბატამატმა შეიყვანა შავი სანქციების სიაში კადიროვი და მის მიმართ განხორციელდა ეგ არის თუნდაც წინამდგომარ მომენტში. აი ზარია ბატონო ზალა, გისმენთ? თქვენ ერთად შეხართ. ალე მეტომ არის ზუსტად ჩვენთან განათლება დაეცა განათლების დონეში შეგნებულად, რომ აი ესეთი წინგაყენული ხალხი შეიძლება კადიროვისკენ გაიშვირონ ხელი. ასე დააპირისპირებენ მერე ჩეჩენ ხალხს და ქართულ ხალხს ერთმანეთს. აბსოლუტურად. თუ კი იცით ვინ არის ჩვენთან გრუს მაღალი ჩინოსნები, ჯობია ვიცოდეთ. ეჭები მაინც გვაქვს, იცით ვინ საიდან ჩამოვიდა, ვინ სად რა განათლება მიიღო, ვინ სად მუშაობდა, ჩვენ მაინც ვიცით ეს ყველაფერი. მოსკოვიდან არიან 9000-ზე მეტი. ხო და არა, იცით რა, ბევრმა არ იცის, მაგრამ მე ხლა იცით რა, ცოტა ჩხირკედელა ადამიანი ვარ და ყველაფერს კითხულობ, გადაგდებულ გაზეთის ნაგლეჩას კითხულობ. ხო და ეს შემთხვევით ვიცით, თორე არავინ არაფერი დამაბრალოს მეშინია. რა თქმა უნდა. მადლობთ ქალბატონო. დიდი მადლობა ქალბატონო. იმას ვამბობდით ზუსტად, რომ მერე წარმოიდგინეთ თქვენ ბატონო ახთანგ რუსეთის პროპაგანდას, პროპაგანდისტული მანქანა როგორ ამუშავდება. რომ ნევცოვის მკვლელი თავხედი კადიროვი განუდგა პუტინს, განუდგა რუსეთს და დაეცა საქართველოს და რაღაცა ქართველების და ჩეჩნების ომად მოინათლება. აა, ესე გებია, ნუ. ეს ყველაფერი. ანუ ხაჯიმურატის ასე ვქოთ ეფექტი. ხაჯიმურატის ეფექტი, ხო, ხა, ხო, იბათაც ხო აღარ აწყობთ. ნუ გაშიფრული ჯალათი ვის უნდა, ხა, აი, წაყვანა უნდათ მოსკოვში და ვერ მიყავთ რა. აბდულ აპტიპოვის ადგილზე უნდათ მაგის. აა, რამაზან უნდათ. რა რამაზან აბდულ ატიპოვის ხო იმის ვიცეპრემიერა და ახლა იქ შეგდით კონფლიქტი აქვს. ძლივს მოახერხა რუსეთმა, მაინც შევეხეთ პოლიტიკას. ძლივს მოახერხა რუსეთმა და აგრესიულ ფრთას კრემლისას, პუტინს და იმის ორ მეგობარს ჯარი გამოაყვანინა იმიდან, ერაყიდან. სირიიდან ბოდიში. ძლივს ჩვენ ხო ვიცით, რომ ძალიან დიდი ხანია ამაზე ერთადაც გაგვიკეთებია განცხადებები ამაზე, მე ვფიქრობ, რომ არა მარტო დასავლეთის, არამედ კავკასიელი მოაზროვნეების განცხადებებიც, რომელიც ვაფრთხილებდით, რომ ჩაგიტრევენ
არ მომწონ ხარ, არ მიყვარ ხარ, ჩემი მტერი ხარ, მიწები გაქვს ჩემი დაპყრობილი, მაგრამ რო დაგშალო ნახლა და ისევ ცეცხლი გაგვივდეს, ჩვენ ისეთი ბედი გვაქვს 90-იან წლებში მარტო ჩვენ დაგვეცა ნანგრევებში მარტო ჩვენ მოვყევით. ხო და ძლივს გაიყვანეს და ეს იყო დამსახურება იმ ლიბერალური ფრთის რუსეთში, რომელიც არაფრიზიდებით არ დაუშვებს ახლა კადიროვის იქ ჩაყვანას. ხო, მე თვითონ ძალიან მის წინამდე გამოვიდა ცნობილი ოპოზიციონერი ლევ იაშინი, რომელიც ევროსაბჭოშიც გამოვიდა სპეციალური მოხსენებითაც, რომელიც უწოდა კადიროვი რუსეთის უსაფრთხოების თავარ გამოწოვოთ. დაასახელა არა ისლამური სახალიფო, არამედ რამზან კადიროვი. აი ზარია ტელემაყურებელი და გისმენთ თქვენ ეთერში ბრძანდებით. Алло? Გამარჯობა. გამარჯობათ. ყველაფერს რუსეთს აბრალებ. მე პროუსია რომ ნამდვილად მაგრამ რუსეთს აბრალებ ყველაფერს ის შევარნაძე ვინ ჩამოიყვანა. თვითონ განაცხადა ბეიკერს და გენშლერს რომ დაუკავშირდიო ტელეფონით. ან სული მხარ დაჭერა გამომითხესო. და მათ ჩამოიყვანეს ნაძირალა შევარნაძე, რომელმაც გაყიდა აფხაზეთის შემდეგ. იმას არ ამბობთ, ამ სიმართლეს. არა, ვიტყვით რა პრობლემაა. ბატონაც არა, მაგაზაც ჩვენ. ვიტყვით, ვიტყვით. ო, ამახვილებთ ყურადღებას და მარტო ასეთი სამხრივ არ არის, მაგრამ დღეს ამ სამწუხაროდ რუსეთი არის ჩვენს უშუალო სიახლოვეს და სწორედ იქ არსებული სიტუაცია პირდაპირ კორელირებდება საქართველოს არსებულ მდგომარეობას. ხაზზე ბძა, ხაზია თუ გავა? ალო? არა, არა. ხაზი არ არის. მაშინ ორი სიტყვით შევეხებით, ორი სიტყვით შევეხებით ამ საქმეს. მაშინ ელცინის ბეიკერის დაყენებული იყო. ი ხარდაჭერილი იყო. ხარდაჭერილი იყო. და არა მარტო ბეიკერის, არამედ ესე იგი გლობალური პოლიტიკური პროცესების კონსტრუქტორების მასში. არქიტექტორები. ჯორჯ ბუში და არქიტექტორები სხვა ხალხია, კონსტრუქტორები. კონსტრუქტორებს კი. იმიტომ რომ მაგათ SNG-ის მოდელი მაგათ გააკეთეს. იმ დიდი მოწმობილი. აა ჯორჯ ბუშის ცნობილი ფრაზა არის, რომ კიევში რო ჩავედა 91 აპრილში და თქვა რომ საბაკავში არ უნდა დაინგრესო. ამას შეიძლება მოყვოსო დიდი სერიოზული შედეგებიო, ხო? ეს მის სიტყვებია, ხო? ახლა რომელს ზვიად გამსახურდია პროტესტის გამოიწვია, თუ გახსოვთ. კი, კი. ახლა რუსეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებზე ვიტყვით რა. ჩვენ არც პრორუსულები ვართ და არც პროამერიკულები არა. ჩვენ ცხოვრობთ ჩვენ ქვეყანაში 25 წელია. აი ამ წვენში ვიხარშებით, რა წვენშიც ვიხარშებით. და ასეთად არ არის შველა და ამიტომ ვფიქრობთ, რომ გამოსავალი ჩვენი ძალებით ამაზე უარეს მდგომარეობაში იყო საქართველო, როცა დავით აღმაშენებელი ავიდა ტახტზე. ამაზე 10ჯერ უარეს მდგომარეობაში და პირველი რა გააკეთა? ადგილობრივი ადამიანური რესურსი, ადგილობრივი ბუნებრივი რესურსი და გეოგრაფიული მდგომარეობა, რომელიც არის ნომერ 1 ჩვენთვის, ერთიან სისტემაში მოაქცია, რომელსაც აკონტროლებდა სახელმწიფო და ეს ერთიანი სისტემა აამუშავა სახელმწიფო სასარგებლოდ და არა კერძო პირების სასარგებლოდ, ფეოდალების სასარგებლოდ. ასე რომ გამოსავალი როგორ არ არის, არის, მაგრამ მე ხლა მინდა პრაქტიკულად გავიაროთ. სხვაშორის, ბოდიშ დავით აღმაშენებელი ანუ ხო სხვაშორის მაშინ ამზადა კლასიკურ ისლამურ სახალიფოს. მაშინა სახალიფო იყო. პირდაპირ სახალიფოსაც აშილებდა და ეს რა ქვია, საერთოდ ისლამურ სამ კოალიციას არ ებრძოლა? რა თქმა უნდა, ბრო. კოალიციას არ ებრძოლა. მარტო ერთ ქვეყანას მოუგო? მი კოალიციას ებრძოლა და ეომა და ის ჯვაროსნებიც კიდე როგორც მსაჯები ისე ყავდა ჩამოყვანილი რომ წავიდნენ, მაშინ ხო მედია არისო და PR-ი საშუალება არისო. მერე წავიდნენ და დაფნა და ნაღარა ამღერეს დასავლეთში რომ ესენი რო არიყვნენ რადიკალური ისლამი წაგულეკავდა და სირცხვილი დასავლეთს ერთხელ არ აღიარა საქართველოს დაამსახურება კაცობრიობების წინაშე მერვე საუკუნიდან მე-18 საუკუნემდე იმ დღეში ვართ ვიყავით რა დღეშიც ახლა ევროპა იგეთაქო და კინა მივეცით კაცობრიობას, ოქრო მივეცით კაცობრიობას, მუსიკა მივეცით კაცობრიობას, შრომის კულტურა მივეცით კაცობრიობას, ხორბალი მივეცით კაცობრიობას და ერთხელ არ აღნიშნეს ევროკავშირის ხდომებზე, ერთხელ არ აღნიშნეს ევროსაბჭოში რომ ამათ იმიტომ კი არ უნდა მივცეთ ესე იგი სტატუსი ევროპული თანამეგობრობის წევრობის რომ დავალებებს ასრულებენ საშილაო დავალ იმიტომ რომ ცხოვრების წესით არიან ესენი ევროპელები და პალიასტომში რო აკვანია, ის აკვანია პირველი ევროპელი საკვარი. ჩვენგან არიან წასული. აი, კიდევ ერთ ზარია, გისმენთ? თქვენ კიდევ ერთ ერთში ხართ. გისმენთ? ალო. გისმენთ? ეს აფხაზეთში რო შეიყვანა ჯარი, ჩევარნაძე, დაუფლებით შეიყვანა, იყო არჩეული ხალხის მიერ, კანონიერი ხელისუფლება იყო თუ რა?
როგორ შეიყვანა ჯარი, იყო უკანონო. უკანონო. კი, გადატრიალებით მოვიდა ხელისუფლებაში და აი ეს უნდა გამოიძიონ, ზიერ გამსახურდიას მან მოაგლევინა იმ ერთხამ, მაგ ნაძილავა მაგ. უკანონო იყო, მართლა უკანონო იყო. სხვათაშორის აფხაზები როდის აჯანყდნენ? გამსახურდიას ხელისუფლება რო დაამხეს და მერე სამეგრელო რო დაარბიეს. მე მაშინ ეგეთ ახო მაშინ აჯანყდა და მაშინ დაიწყო არძიმბა. არძიმბას ესეთი ხათრი ქონდა ზუიად გამსახურდიას, სი ტელეფონზე ვერც უბედავდა დარეკვას მოადგილებს და იმ თანამოაზრეებს ზუიადის ურეკავდა ხოლმე, ისე ვერ თვითონ ვერ იმაშურებოდა, ვერ ისეთი კანონი მისცა, ისეთი კანონი მისცა, რომ დღესაც რო წაიკითხოთ რა კანონი მისცა, მე თქვენ დაგარწმუნებთ, რომ ევროპის დღევანდელი ევროკავშირის გეოგრაფიულ სივრცეშიც არ არსებობს ესეთი კანონი. მე რატომღაც აპარტაიდი დაარქვეს და ესე ყველაფერი მომრუნდება. მადლობა ღმერთს. მადლობა ღმერთს. ისტორია ყველაფერი ისე მიდის, 100 წლის თავი ხდება 22 წელს რუსეთ-თურქეთის ომის და ჩვენ არა მარტო ესე იგი რუსეთისაგან და ოკუპირებულ ტერიტორიებს და ყველა ჩვენ ისტორიულ და გეოგრაფიულ ტერიტორიაზე ქართული გავლენები აღდგება, ამაში ვარ დარწმუნებული. პროცესები ისე მიდის, ახლა თუნამეტანი არ გავგიჟდით და თუ რაღაცა სისულელი არ ჩავიდინეთ კიდევ 90-იანი წლების მაგვარი, ღმერთის წყალობით ყველაფერი ჩვენსაც არ გებლოთ მიდის ჯერჯერობით. აი კიდევ ერთ ზარია, გისმენთ თქვენ კიდევ ერთ ერთში ხართ? მოგესალმებით. აი თქვენ საუბრობთ ცხან და მე არ ვიცით ეს ინფორმაცია დაღესტანში ტერაქტთან დაკავშირებით. დიახ. და ჩემი აზრი ასეთია, რომ რაც რუსეთმა აწარმოა აი სირიაში და აი ასე რომ ვთქვათ ისლამური სახელმწიფოს თან მიმართებაში გამორიცხული, აი ჩემი აზრით, რომ ეს უბრალოდ შეარჩინოს რუსეთს მათ და მე მგონი რომ ეს უკვე რუსეთისთვის ერთ-ერთი უბედურების დასაწყისი შეიძლება იყოს. ეს შეიძლება ჩვენ რეგიონთან ახლოს არის და არ არის სასიამოვნო და თან ახლა რუსეთი მაინც ანგარიშგადაწევია იმ გაგებით, რომ შეიძლება ბევრს არ მოგწონს ჩვენ, მაგრამ იმას მაინც მირჩევნია, ასე რომ ვთქვათ, მაგ გაგებით მივხვდეთ რა მაგ მხედველობაში. მაგრამ ეს მე მგონი იქნება მათი უბედურების დასაწყისი. კიდევ ვიმეორე მიუხედავად იმისა, რომ ну, ხედავთ, ყველა თანხმები თუ არა ამასთან დაკავშირებით, ეს მაინტერესებს. კი, დიდი მადლობა. აი, პირველი კითხვა ძალიან კონკრეტული და კონკრეტულია, საკმაოდ საინტერესო კითხვა იყო და დასმული, ხო? რა თქმა უნდა, ეს არის გამოძახილი იმ ქმედების, რაც მოყვა რუსეთის საექსპედიციო კორპუსის მოქმედებას სირიის ტერიტორიაზე, ეს ამას 2000-ზე არსებობს. თვითონ ისლამური სახალიფო დაიშის მეტყოდი, ან გოლში პირდაპირ ჩანდა, რომ ეს იყო სკვადეგვარი საპასუხო ქმედება. და შესაბამისად რომ ამ კუთხითაც იყო ეს გადადგმული ეს ნაბიჯი და ბუნებრივია რომ ესე ვქოთ აი უკვე რუსეთიც გამოცხადა ეგვად მეტყო ტერორის ზონად ეხეთი ის მიდგომაც იყო ამიტომ რა ვიცი ხა მე მგონი აბსოლუტურად სწორად დასვა ჩვენმა ტელემაყურებელმა ის თემა რაზეც ჩვენ ახლა ჩვენ საუბრობთ ხო აი გლობალური ჯიჰადის პროცესი მე აი კიდე ერთ ზარია და მე უკვე გადავ დიახ გისმენთ დიახ, თქვენ ეთერში ბრძანდებით. ალო, გამარჯობათ. გამარჯობათ. შეკითხვა მქონდა ესეთი, ჩვენ ბათუმიდან გაწუხეთ. დიახ, დიახ. ეხლა ქალაქში რო გავდივით, ჯერ სეზონი არ არის დასვენების რო იყვიან, მაგრამ აქ იმდენი ის არის უცხოელები შემოსული, ირანელები, ავღანელები, ვინ არ არიან, მოკლედ. ყიდულობენ ბინებს ყოველ ფეხის გადადგმაში. ჩვენთან რატო არ უნდა იყოს საქართველოში იმის შესაძლებლობა, რომ ქართველმა კაცმა დაბინავდეს თავის მიწაზე რა, შეუწყოთ ხელი, დავეხმაროთ, თუ კი ადამიანს უჭირს უცხოელებისთვის ყველაფერი შეიძლება, თუნდაც ინვესტორები ავიღოთ რა, ვინ არ ჩამოდის გაიღე. ასან ნაბაშიძეს აგინებდნენ 24 საათი იმის გულისთვის, რომ არავის არ უშვებს, არავის არ უშვებს. ეხლა ჩამოყარენ ეს უცხოელები და იყიდება. გადაადგან ფეხს ვინა ირანელი, გადაადგან თურქი,
Ninoshvili's kuchaze, kho sada tsed, Kutaisis kuchaze ro gaeli da Kutaisis kuchaze ro turki ro getqvis, benum soxa kho, nu chemi kucha ari, nes da raslaparakut, rasjorao, chems kuchaze. Amaze meti sashineleba ra unda iqos khalkno. Es aris shemogvasian es qiziobashebi martlas, ra uke emotsias vegar vakaveb, ra. Ese rogor sheidzleba, davekhmarot kartvelema ertmanets. Ai ertmanetis gatanis igi ro ar khoda im tavidanme kartveles, imito dagviqro ჩვენ თურქებმა 300 წელი მატრახის ქვეშ ვაჯანჯგალებდა და ეხლა კიდე მოვიდნენ ჩვენინებით შემოუშვით ვიტყვიან რა სირცხვილია ეს პარლამენტში რომ დაჯდებიან მარტო არჩევენ ერთმანეთის საქმეას მარტო ჩხუბობენ არის გადაცემის ტელევიზორი გადაწეს ქართული არხი რო ჩაერთო მას შემდეგ აი ზივარ და გიყურებს ეხლა პირდაპირ ყოფი ქალი ვარ ონკოლოგი გული მტკივარო საქართველოს დააკუცმაზე ციკლაური რომ ღეროდა სიმღერას იყიდება საქართველოს ეხლა ნამდვილად შესამჩნევი არის რომ ჩვენ შვილებს რა უნდა დაუტოვოთ ყველაფერი გაიყიდა რაც თუ კარგი ძველებური მშენებარე სახლები იყო ბათუმში აბსოლუტურად ყველაფერი გაიყიდა ყველაფერი თურქებს ყველაფერი ყიზილბაშებს გასაგებია ქალბატონო დიდი მადლობა ბატონზალ აი სწორედ ბათუმიდან იყო ზარი და აი შესაბამისად უკვე თანათონობით მეც ვამჩნევ ხოლმე რომ ახლა ბუნებრივი არავინ არ არის აქ რაც რაღაც მაგრამ ახლა მოსავლეთიდან ჩამოსული პირების და რაოდენობა თანდათან იზრდება. ეს თვალსაჩინო ცხება უკვე თბილისშიც და აი ქალბატონმაც ეს ახსენა ეს საკითხი. ზოგადად ახალგაზრდები ჩამოდიან. აი ეს რასთან არის დაკავშირებული ბატონო ზალ? ეს შემთხვევითი ის არის თუ ხუმარ არის რაღაცა პროცესთან რაღაცნაირად თამდგენი მომენტი. არა, ბუნებრივია ჩვენ ახლა პირიქით ქართველები არიან ტოლერანტები მაღალ დონესა და ბუნებრივია ყველა როგორც თქვენ სტუმარი ხვთვისა აბსოლუტურად მაგრამ იმ ფონზე რაც გამოცხადებული გლობალური ჯიხადი და რაც პროცესები უკვე არის დაუშვა რუსეთში დასავლეთ ევროპაში და თანათანობით უკვე თურქეთის შესაბამისად უკვე ხდება რეალური დარტყმების ასე ვთქვათ ობიექტი აი სამაში აი ამ ფონზე რა ტენდენცია შეიძლება იყოს ეს რა თქმა უნდა ხო და სად იყურებიან ჩვენი სპეცსამსახურები თქვენთან ერთად ვიყავი ერთ-ერთ გადაცემაში, როდესაც პირველად ვთქვით, რომ ემიგრაცია ევროპაში შეიყოლებს, ასე ვთქვათ, მებრძოლებსაც. ცუდი ის კი არ არის, რომ ვიღაცა შემოდის. ცუდი ის არის, რომ ის მე ქართულ საზოგადოებაში ადაპტაციას არ გადის და ვერ გადის. ხო, აი ეს ეს ყველა. შვილიც მაგის კულტურალიზმის ელემენტია. შვილიშვილის და შვილიც ეხლა ხო შემოვიდნენ. დიახ, დიახ. ეგთაობაც, მაგის მომდენოთაობა, შვილების და იმ მომდენოთაობა, შვილიშვილებიც ავღანელი და ირანელი და თურქი რჩება. არ ასიმილირებას არ განიცდის. ადაპტირებას. ადაპტირება შეიძლება ესეთი უხსნო ადაპტირება თუნდაც. ნუ საბოლოო ჯამში მაინც ყველაფერი მანდის ქართველები სადაც ჩა ევროპაში ჩადიან ევროპელები არიან. რუსეთში ჩადიან რუსები არიან. თურქეთში ცხოვრობენ თუ არ გითხრა რომ წარმოშობით ქართველია თუ გარეგნობით შეატყოთ. ჩვენთან არავინ არ ცდილობს რომ ჩვენი ენა ისწავლოს და ჩვენ კულტურას ეზიაროს და პატივი უქცეს. რა თქმა უნდა საფრთხის შემცველია. А ჩვენ არ ვიცით რა პრინციპით უშვებენ შიგნით, ჩვენ არ ვიცით კონტროლის რა მექანიზმებია, რა ვერ გეტყვით ეს სპეცსამსახურების პრეროგატივაა. რა თქმა უნდა, თუნდაც კია სპეცერზე სტრუქტურები შექმნილა, აი კიდევ ერთი ზარია. დიახ, გისმენთ თქვენ პიტაბეთაში ხართ? ალო. გისმენთ? საღამშვიდობის. საღამშვიდობის. მოგესალმებით ბატონო ვახტანგ, მოგესალმებით ბატონო ზაო. მოგესალმებით. წინა გამომსვლელთან დაკავშირებით მინდა ქალბატონს დავეთანხმებოდი და თქვენთან მექნება შეგიწვა. დიახ, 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 ზამით. ბატონთან რომ რაღაც ალბათ რეგულაცია უნდა არსებობდეს რომ ბათუმში მართლაც ასეთი საშინელებას დავარქმევდი მე თურქეთთან ნაკლებაში და რომ რაღაც ალბათ რეგულაცია უნდა არსებობდეს და თქვენი აზრი მაინტერესებს რა შეიძლება. კი, რა თქმა უნდა, აი ჩვენ დიდი მადლობა, კიცხვა ძალიან კაი. და ბატონზავ, თქვენთან მექნება კიდე ერთი შეკითხვა, რომ აი თუ გიწდიათ და თუ ექცდებოდით პოლიტიკაში შემოგებიჯებინათ წეხი და ასე ვთქვათ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებში თუ მიიღებით მონაწილეობა. მადლობთ, მადლობთ, მადლობთ. უგრმეს მადლობა. მადლობთ. დიდი მადლობა კითხვის. ორი კითხვა იყო. ორი კითხვა ცოტა პირველი როგორც იყო ზოგადად და აა რატო მეგონი რატომაც არა. პოლიტიკაში ვარ 1988 წლიდან არასდროს ამბიცია ბოლოდან დავიწყე. არასდროს ამბიცია არ მქონია.
მიუხედავად იმისა, რომ 2001 წელს საიდუმლოს ვიტყვი, ხა ყველასთვის არ არის საიდუმლო, თვითონაც აღარ მალავე. 2001 წელს ფსონები იდებოდა ჩემზე და ჩემ თანამოაზრეებზე, უბრალოდ მერე მიხეილ სააკაშვილის პატრონებმა ძალიან აქტიურეს და გადაგფარეს. ცუდი მეთოდებით, უღირსი მეთოდებით. ახლა 2012 წელს დაвихმარე ბატონ ბიზნეს ქართულ ოცნებას, ჩვენი ლომის წვლილი შევიტანეთ. 2016 წელსთვის სურათი ჯერჯერობით გაუგება ჩვენთვის. ახლა კოალიციას დაუჭირო მხარი ისევ ამ შემადგენლობით ძალიან ძნელია. ეს კოალიციდან გამოვიდნენ ხო უკვე თავარი აქტორები? კოალიციაც აღარ არსებობს. პირდაპირ უნდა გითხრათ ყველაფერი. რა ხან მკითხეთ პირდაპირ უნდა ვთქვა ყველაფერი რა. ხა აღარ ვარ იმ ასაკში და არც ის ისეთი კავშირებიც მაქვს კიდე საქართველოს ფარგლებს გარეთ, რომ ესეთი გამონათქვამებისთვის ვერ გამიბედონ ეს რაღაცა ზედმეტები. ახალი ძალა არ ჩანს. ჩვენ გვინდოდა გვეცადა ეს ამბავი, მაგრამ გლობალური პოლიტიკური პროცესების ფონზე პირდაპირ გითხრეს, რომ თქვენ ესე იგი არც იმათი ხართ, არც იმათი ხართ, თქვენ თამაშს ითამაშებთ და აგვიჭრით სიტუაციას, ძალიან დიდ პატივს გცემთ და ჯობია ვინმესთან ერთად იყოთ კოალიციაში. ჩვენი რესურსი უნდა ვთქვა, შეიძლება ან თუ არ შეიძლება? რა ვიცი, როგორც ჩვენი რესურსი არჩევნებში არის 10-12% და ცნობადობა ჩვენი, რაც დაუშვათ ჩვენმა დასავლეთელმა კოლეგებმა გააკეთეს, ჩვენ არ ჩავრეულ ვართ, 27%. ხა დაუპირობიტად ვამბობ, რომელიღაც პოლიტიკოს აქვს 94%, მაგრამ ამ 94-დან 35 ლანძღავს და დანარჩენი აქებს და ჩვენ სუფთა 27%. არ ვიცი, აი გულწრფელად გეუბნებით, არ ვიცი ეს აქტივები როგორ გამოვიყენო პოლიტიკური. არ ვიცი, აი ესე იგი აზერბაიჯანის ხელმძღვანელობიდან გვაქვს, ჩვენი სათაოფისი ავსტრიაშია და აზერბაიჯანის ხელმძღვანელობიდან გვაქვს შემოთავაზება, რომ სათაოფისი გავაკეთოთ ბაქოში და იქ რაღაცა განსაკუთრებულ პირობებში ვიცხოვროთ. ევროპელები ძალიან გააქტიურდნენ. აქამდე რაღაცა ისე ხათრის დონეზე ურთიერთობდნენ ჩვენთან, იმიტომ რომ ფაქტის წინაშე დადგნენ 300,000-ზე მეტი ჩრდილოკავკასიელი ლტოლვილია ევროპაში, მაგრამ ეხლა აი ამ აზიაში მომხდარი პროცესების ფონზე ისე გამითარდა მოვლენები, რომ ეგრეთ წოდებული გეტოები, ლტოლვილთა ბანაკები როა, ეს დახურული ტერიტორიებია და ძალიან თავხედობენ რა აღმოსავლეთიდან მოსული ისინი, აქვია და ჩრდილოკავკასიელი ჩვენი ძმები, ჩეჩნები, ინგუშები, დაღესტნელები, ჩერქეზები ეგრეთ წოდებულ მაყურებლებად დაუყენეს, ესე წესრიგი დაუყარეს, რომ აბა ერთი რომელიმე ლტოლვილმა გაბედოს და ქალს რამე აკადროს და ეს მერე მაში რა ქვია, სადაც საცხოვრობენ და სადაც ძინავთ, იქ ჩვენი ჩრდილოკავკასიელი ძმები სერიოზულ პრობლემებს უფრენიან, იმიტომ რომ კავკასიური ისლამი განსხვავდება არაბული ისლამისაგან თვისობრივად. და საერთოდ ჩრდილოკავკასიელებმა რომ მიიღეს ისლამი, ესე იგი ჩადრის ტარება და ახლონათესაური ქორწინებები ამაზე უარი თქვეს პირდაპირ. ეს რატომ მოვაყოლე? რესურსიც გვაქვს, რეზერვიც გვაქვს, კავშირებიც გვაქვს. მაგრამ როგორ გამოვიყენებთ, არ ვიცით. აი არა სახელმწიფო, აი ქვეყანაში პროცესები არ მიდის ქვეყნის და ხალხის სასარგებლოდ და ჩაერთო პოლიტიკაში და წინააღმდეგობა გაუწიო ამას, იმხელა კავშირები და ძალა გვაქვს, რომ ამას ესე ჩვენ დაჩაგვრას და ჩვენ არავინ არ აპატიებს, არც კავკასიიდან და არც გარეთ. ამრევებად არ გვიდა გამოვიდეთ. 90-იანი წლების ერთიანობა არ არის სამწუხაროდ, რომ მიზანი რომ დავინახოთ ჩვენ, აი რო შეიქმნას რამე ახალი ძალა ან კოალიცია, ჩვენ შევთავაზებთ პროგრამას, ქვეყნის გავითარების სოციალურ-ეკონომიკურ პროგრამას იდეოლოგიით, რომელიც საქართველოს არ ქონია 1801 წლიდან.
მოწონებულს დასავლეთის ექსპერტებით და არა მარტო დასავლეთის, შენარჩუნებული აბსოლუტურად ყველა ქართული და კავკასიური ყოფითი ელემენტი და ტრადიცია, რომელიც თვითყოფადობას უნარჩუნებს და ანვითარებს. შევთავაზებთ ჩვენ ეთნორეგიონალური პოლიტიკას ძირითად მიმართულებებს და კიდევ გვაქვს ერთი, ახლა აღარ მინდა წინასწარ, თუ ამას გაითვალისწინებენ, რა თქმა უნდა ვიბრძოლებთ. თუ არ გაითვალისწინებენ, ჩემო კარგო ხალხო, და მაშინ მოვემზადოთ იმისთვის, რომ 2016-2020 წელი იქნება გადადექის ყვირილის პერიოდი. საქართველოს გეოპოლიტიკური პროცესების ისა. კიდევ ერთ ზარია, ბოლო ზარია და უბრალოდ ჩვენ გადაცემაში დავასვათ, ია. გისმენთ? გამარჯობა. საღამოშიძების. მოგესალმებით, ძალიან საინტერესო და ძალიან ისეთ თემებზე, აქტუალურ თემებზე საუბრობთ. დიდი მადლობა. მე ნაწილობრივა იმ ქალბატონის პათოს და გულის ტკივილის მეხმაურები, რომ ძალიან ესე იყო ქალბატონი და მართლაც შეიმჩნევა ეს პროცესები და ხომ არ გავს ეს საუკუნე, აი მე-19 საუკუნე, სადაც მე-18-19-ს როდესაც ილია ჭავჭავაძე და საქართველო თითქმის ანალოგიურ პროცესებში აღმოჩნდა და მანის გამოსავალში ნახა, რომ სათავა დაზნაურო ბანკი შექმნა და ძალიან ბევრი რამე გააკეთა, ახლა ამაზე საუბარი. და ანალოგიური ხო შეიძლება დღეს გააკეთეს, რომ ქართველი ხალხი და ეს დაცული იყოს, ეს ერთი შეკითხვა. მეორე შეკითხვა, მეორე ესეთი კითხვა მაქვს. რუსეთი საინტერესო ქვეყანა თითქოს ეს ერის და ყველა, მაგრამ ისეთ პოლიტიკურ შეცდომებს უშვებენ ხშირად, აი მაგალითად ყოვლად გაუმართლებელი იყო ჩემი აზრით სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის აღიარება. კარასინის განცხადება. ამოდენა 40 თუ 40-მდე ავტონომია და ყველა მუსლიმანური წარმოშობის ხალხი ყავს და ისინი აგერ მაგალითი, აგერ კავკასიაში 10-20 წელიწადია არ ცხრება ეს ამბები და იქით კიდე ტატარისტანი და შემდეგი ბაშკორტოსტანი, ორი საქართველოს დედანათი თქვის და 22 მილიონია ბაშკორტოსტანი და ტატარსტანი. 22 მილიონი. ხო, ამაზე ძალიან კარგად საუბრობთ, რომ მე მადლობას მოგახსენებთ, რომ არ აი ესეთი პრობლემებია დულს თელი მსოფლიო და საქართველო აი ამ შემთხვევაში თითქოს ოკეანეში ზის და აი მართალი ბზანდები. კი, დიდი მადლობა. მართალი ბზანდები. დიდი მადლობა, გაიხარეთ. ქალბატონისას, ესე იგი, ეს რეგულაციებზე რომ ქალბატონის მე რო დარეკა. დიო, დიო, დიო. რეგულაციები შეიძლება, რეგულაციები არის. ჩვენ მეორე ემა რა ქვია, მომდევნო ემა რა ქვია. ხო. ტელემაყურებელმა დასვა რეგულაცია, როგორ არის, როგორ ვარეგულო და უშოთ იგივე დემოგრაფიული ტოლუთან აკადემიის სწორ შეხო. ტოლუთან აკადემიის რეგულაცია შეიძლება, რადგან ჩვენ ევროკავშირის წევრობის კანდიდატები ვართ და ევროპული ოჯახის წევრები უნდა გავხდეთ, ჩვენც ზუსტად უნდა ვიხემძღვანოთ. ეხლა ხანს ევროპაში იღებენ ტოლუილების რეგულაციის კანონებს. ანუ ჩვენ ეხლა ველოსიპედის გამოგონება არ დაგჭირდება და ამისთვის აქში და გადატრიალებას არავინ არ მოგვიწყობს. ჯობია მივყვეთ ეხლა ჩვენ იმ პროცესებს. ბრიტანეთი არის ინიციატორი და ბელგია, მე მგონი, თუ ნორვეგია. ეხლა ეგენი მიიღებენ კანონებს, ნორვეგია. ნორვეგია. ისეთ კანონებს მიიღებენ, ისეთ რეგულაციებს მიიღებენ, რომ პირდაპირ უნდა გადმოვიღოთ. გასაგებია. პირდაპირ უნდა გადმოვიღოთ და უნდა ვთქვათ თან, უნდა ვისწავლოთ ჩვენც იმათენაზე საუბარი. უნდა ვთქვათ, რომ მარტო ჩვენ ტოლერანტი ქვეყანა ვართ, მაგრამ მარტო იმიტომ, რომ ოჯახის წევრები უნდა გავხდეთ, რაც იმათ მიიღეს, იმას ვიღებთ ჩვენს და გლობალური ჯიხადი უკვე იმაზე რა ქვია და უმი ფაქტიურად ჩვენს მართულება განვითარებულია. საფრთხეებია დანარჩენი იმ ზოგადი კანონის საფუძველზე, მე შედა რეგულაციები შეიძლება გაკეთდეს. არაფერი არ არის გაუკეთებელი და მოუგვარებელი პრობლემაც არ არსებობს. შე რა გინდა გააჩნია? შე რა მიზანი გაქვს? შენ მიზანიზე დაიგეგმე და მიზანი და სურვილები გვეშლება 90 წლიდან დღემდე და იმიტომ ვართ ამ უბედურებაში. ჩვენ ერთი მიზანი, ხო, მიზანი, მაი 90-იან წლების რა ვთქვით? რატო გავიმარჯვეთ? მიზანი გქონდა, ყველას მიზანი ერთი გქონდა. ჩვენ დავიგეგმოთ მიზანი და ამ მიზნისაკენ მიმავალ გზაზე მერე აბსოლუტურად ყველაფრიდან შეიძლება გამოსავალის მონახვა. მერე იცით რა მინდოდა ბატონო ვახტანგ, აი
ტელებაყურებელმა რო დარეკა და რუსე და ამერიკელზე რო თქვა, შეიძლება რო გავცე პასუხი. სამწუხაროდ და დროის სიმაში ვარ. ორ წუთში ორ წუთს გავცე პასუხი. ჩვენ დავიწყე და გადავედით მერე თემიდან თემაზე. ჩვენ რო არა პრაგმატულად უნდა მივუთოთ. 1990 წლიდან ვიდრე დღემდე რა გაგვიკეთა რუსეთმა და 1990 წლიდან ვიდრე დღემდე რა გააკეთა ამერიკამ და დასავლეთმა. თუ არიცით, მე გეტყვით. 1990 წელში ამერიკამ და უკრაინამ გვცნო პირველად. მერე სამხედრო გადატრიალების შემდეგ ხორბალი, ფქვილი, ზეთი საჭმლის მედიკამენტები. ეს ყველაფერი იმათ და იმას გაგუკეთეს, რომ შიფშილთ ამბგძურებოდა სული, ბევრს ამოძრა ისედაც შიფშილი. ამას მოვაყოლებ თავარს. ლარის კურსი დღემდე რო შენარჩუნ თამაშობს, მაგრამ ლარი რო გვაქვს, კურსი რო გვაქვს და ეს კურსი რო ესე იგი საშუალებას არ აძლევს გარემტელს ჩვენი ეკონომიკა სამ კვირაში საერთოდ მიწასთან გასწოროს, ესეც იმათი დამსახურება. სხვაზე არაფერს, ცეგეპატიტის პროექტიც იმათი დამსახურებაა და თუ ვინმე თulis რო ეს დიდი საქმე არ არის, მაშინ გაიკითხეთ სტატისტიკა, რამდენი ცეგეპატიტიანი ცხოვრობს საქართველოში და როცა ოჯახში ერთი ავად არის, მთელი ოჯახი არის იმ ავადყოფის პრობლემით ცხოვრობს. მეც არაფერს არ ვიტყვი. ეხლა თქვენ თვითონ ტელევიზორებთან დაჯექით და დათვალეთ 90-იანი წლებიდან რა გაგვიკეთა ქართველების ხელით. რა გაგვიკეთა რუსეთმა. გასაგებია. ბატონ ზალო, დიდი მადლობა, მე გქონდა ძალიან საინტერესო გადაცემა გამოვიდა და ტელემაყურებლების აქტიურობას ვთ ამაზე მეტყოლებს ეს თქვენი დამსახურება. დიდი მადლობა, თქვენ მოწესოთ, ჩვენ კიდევ მოგიწოდა, კიდევ ერთხელ იქნება ჩვენი ეს სტუმარი და მინდა შეგახსენოთ, რომ დღეს იყო გადაცემა პოლიტიკური პოლიტოლოგიური აკურსი და თავის ხოდა სტუმრობდა ბატონი ზალკასლიშვილი, რომელიც არის კავკასიის კონფედერაციის ხალხთა თავმჯდომარე და სომელი პოლიტოლოგი და ანალიტიკოსი. და რა ვიცი, აი ესეთი ოპტიმიストური ნოტით თუ შეიძლება თქვა, მინდა დაგემშვიდობოთ შემდეგ კვირამდე. ნახვამდის.